ანგარი შუაგებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან გქონდეთ პასუხი. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათ ძალა უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდ უპასუხოს. Irdapiri saubari ეკატერინეს თემას მაესტროზე. Საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს. 2013 წლამდე ჯერ კიდევ დიდი დროა, მაგრამ მომავალი პრემიერის ვინაობის გაგების სურვილი საზოგადოების ნაწილს მოსვენებას მაინც არ აძლევს. მით უმეტეს ამის საბაბს თავად პრეზიდენტი სააკაშვილი იძლევა. პრემიერობის სურვილს ის ხან ფრანგულ მონსუმხელს, ხან პირიქით პრეზიდენტობის შემდეგ მსოფლიო არქიტექტურით ტკბობას და მოგზაურობას გეგმავს. ხანაც მაცადეთ ბატონო გვეუბნება და სულ ბოლოს გერმანელ ჟურნალისტებს ტაგე შპიგელიდან არ უმალავს, რომ პრემიერობა უნდა. საქართველოში კი ოპოზიცია ალაპარაკდა, რომ სააკაშვილს მომავალ მთავრობაში პარლამენტის თავმჯდომარის რანგში ვიხილავთ. Მოკლედ, ჯერ უცნობია რომელ თანამდებობაზე, მაგრამ არავის ეჭვიეპარება, რომ მოქმედი პრეზიდენტი მომავალ მთავრობაში იქნება. Მაინც რომელია რეალური სცენარი და როგორ უნდა განხორციელდეს ის? Მოსალოდნელია თუ არა, რომ ახალი ოპოზიცია თავად ხელისუფლების შიგნით გაჩნდეს? Გადაცემის მეორე ნაწილში ამ საკითხებს ია ანთაძე გააანალიზებს. პირდაპირ საუბრის პირველ ნაწილში კი დავით უსუფაშვილი საუბრებს, თუ რა შედეგი აქვს საარჩევნო გარემოზე დაწყებულ 4-თვიან მოლაპარაკებას. Așa თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს და ჩვენ სტუდიის სტუმარია ბატონი დავით უსუფაშვილი. Საღამოშიდობისა ბატონი დავით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. Მაშინ ასე, დღეს მორიგი შეხვედრა გაიმართა ოპოზიციური რვიანის და ხელისუფლების საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების ფორმატში. Უშუალოდ ვიდრე გავაანალიზებთ და დავიწყებთ საუბარს ამ საკითხებთან დაკავშირებით, ინფორმაცია, რომელიც შეიძლება გაჟღერდეს მედიისთვის ამ შეხვედრის შემდეგ, ანუ კონკრეტულად რა პასუხები მიიღეთ, რაზე იყო საუბარი და პირველ რიგში ალბათ ყველაზე საინტერესოა ბიომეტრიულ პასპორტებთან დაკავშირებით რა პასუხი მიიღეთ ხელისუფლების წარმომადგენლებისგან. დღეს ვართაც შედგა მორიგი შეხვედრა, ხოლო ამ შეხვედრაში რვიანის და ხელისუფლების გარდა სხვა პოლიტიკური პარტიების მონაწილეობდნენ, როგორც ყოველთვის ამ პროცესში. დღევანდელი შეხვედრა იყო პირველი 2010 წლის დეკემბრის ბოლოს გამართული შეხვედრების შემდეგ. ნოემბერ-დეკემბერში გამართულ შეხვედრებზე 8 პოლიტიკურმა პარტიამ, ასევე რამოდენიმე სხვა პოლიტიკურმა სუბიექტმაც წარმოადგინეს თავიანთი ხედვები ძირითად საარჩევნო საკითხებზე. იმ მომენტში ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ისინი მზად იყვნენ მოესმინათ ჩვენთვის, ხოლო თავიანთ მოსაზრებებს უკვე გადაამუშავებდნენ, მოიფიქრებდნენ და გაგვანდობდნენ ჩვენს და საზოგადოებასაც უკვე იანვრის ბოლოს. ჩვენ როდესაც ამ თემაზე გვქონდა ვთქვათ შეხმიანება, მათთან შეთანხმებით მოხდა დღევანდელი დღის 9 თებერვლის შერჩევა და ეს ჯერ კიდევ დეკემბრის ბოლოდან ჩვენ ვიყავით შეთანხმებული, რომ სწორედ ბიომეტრიის თემებზე ხელისუფლება მოგვახსენებდა თავის პოზიციას. მე აქვე მინდა განმარტო, რომ ბიომეტრია წოდებული საარჩევნო თემატიკა სინამდვილეში ორი კომპონენტისგან შედგება. ერთი ესაა ამომრჩევლეთა აღრიცხვის და რეგისტრაციის ახალი სისტემა, ანუ ახალი ტიპის პირადობის მოწმობების გაცემა და მოსახლეობის ხელახალი აღწერა პრაქტიკულად, წინასწარი რეგისტრაცია, ხოლო მეორე უკვე ამ ახალი ბარათით არჩევნების დღეს, კენჭისყრის დღეს პროცედურების განხორციელება. დღეს ჩვენ უნდა მოგვესმინა ხელისუფლების პოზიცია პირველ ნაწილზე, ამორჩეველთა სიების ახალი ტიპით შედგენაზე, ანუ ამორჩეველთა ახალი ტიპით რეგისტრაციაზე. ხელისუფლების წარმომადგენელმა ბატონმა პავლე კუბლაშვილმა ითხოვა კიდევ ერთი კვირა. Ამის მე ვიტყოდი საბაბად მან მოიყვანა ის ფაქტი, რომ უცხოელი ექსპერტის დასკვნა, რომელიც საქართველოში იმყოფებოდა 2-ე კვირის წინ და ჰქონდა შეხვედრები ყველა დაინტერესებულ მხარესთან, ეს დასკვნა მხოლოდ დღეს იქნა მოწოდებული ჩვენთვის და რომ მას სურდა ამ დასკვნას კიდევ კარგად გაცნობა და მას და ხელისუფლების წარმომადგენლებს. თუმცა ამ შეხვედრაზე ჩვენ მაინც ჰქონდა პრაქტიკულად ასთაგაცვლა გამოცვლა ამ თემაზე. ხელისუფლება ამბობს ასეთ რამეს, რომ მათ ახალი ტიპის პირადობის მოწმობის გაცემის პროცესი დაწყებული აქვთ და 1 ივნისიდან უკვე რეალურად ვიხილავთ აი ამ ახალ მოწმობებს, რომელიც იქნება მაგნიტური ლენტით დაცული და ასე შემდეგ. დიახ. შესაბამისად ამ კონკრეტულ საკითხში შეგვიძლია ვთქვათ, რომ
zoga doneze, șetahnul mi-este ulia. Tumca, accepta, zalia mișnovani sa gitrebi, kerbzo desa, am agricuist tempi. Ramden, hanshi, moherhdebais, rom sakartvelos qvela mokalakes, pirveli rikshi saarchevno asakis kvenes da skvebsatsvis atsekutnit, eknebat es akhali motsmobebi. Khelisuflebis dghevandeli gegmebit, es procesi unda dasruldes 4 tselitsatshi. Android sau cilebloba, mati azrit, ramotsveulia arsebuli resursebis simtsirit, finansebit. Da, ძირითადი ფაქტორი ესაა, იმიტომ რომ ფინანსების შემთხვევაში შესაძლოა ორმა კი არა 30 მანქანა მიმუშაოს და მეტია ადამიანი დავიქირაო და ასე შემდეგ. Ცხადია ჩვენს მიერ დასრულ კითხვაზე რომ შესაძლებელია თუ არა ამ ფინანსების მოძიება საქართველოს ბიუჯეტში, რომელშიც უამრავია ისეთი პუნქტები, რომელთა პირველი რიგი საჭიროება სერიოზულად ეჭვწვევს, ამაზე ხელისუფლებას ჯერჯერობით პასუხი არ აქვს, თუმცა ისინი თავს არიდებენ კონკრეტული პასუხის გაცემას დღევანდელი მდგომარეობით. Შესაბამისად, ჩვენ ხელისუფლებას უთხარით ძალიან კაფიოდ და ეს იყო საერთო ოპოზიციური განწყობა მაგიდის გარშემო, აქ საპარლამენტო არასაპარლამენტო ყველა ერთიანები ვიყავით, რომ ხელისუფლებას მიეცა კიდევ ერთი კვირა. Imistuis rom tu raime sakithebi aks dasatvleli da gasarkvevi am konkretul sakithze. Pirveli rikshi es tsarmoadginos, meore, khelisuflebas darcha samiode kvira tebervlis bolonde, rodesats man konkretul sakithebze konkretuli pasukhebi unda gakvses qvelaperze. Saarchevno sistemaze, saarchevno administratsiaze, davebis ganxilvaze, finansebze, mediaze da ase shemdeg. Me getqvit chemi varaudi ra aris, ratom uchis. Idret kvens varaudze gadavidodet, baton David. Me tsitirapas moqtan batoni Pavle Kublashvilis, romelmats media sashualebebistvis shemdeg uket dasxdobis dasulebis shemdeg gaageta garmarteba. Archevnebis dges amotsmobebis gamoqeneba kide upro met problemas sheknis, amito mosazrebebs rom piradobis amgvari motsmobebi archevnebis dges unda iknes gamoqenebuli, ver gaviziarebt vetsdebit sva alternativuli pozitsiebis shevajamot. Tkven axsenet sababi, tkven axsenet ara პასუხი მიზეზები. Ანუ აქ და გამომდინარე იქნება შტაბეჭდილება რომ თქვენც ფიქრობთ რომ ხელისუფლება რაღაც საბაბს და მიზეზს ეძებს. Რისთვის? Ჩვენ ეს შტაბეჭდილება და თქვათ ეს განწყობა რომ ხელისუფლება საბაბების ძებნას დაიწყებდა, ცხადია ქონდა ჩვენ აღვიქვით რომ ხელისუფლება თვისობრივად შეცვლილია და ახლა თქვათ კეთილგონიერ ანგელოზებთან გვაქვს საქმე. Ცხადია ასე არ არის, მაგრამ სხვა რამეშია საქმე. Სწორედ ჩემი აზრით ოპოზიციური პარტიების პირველ რიგში რა პოლიტიკური პარტიის ტაქტიკა ძალიან სერიოზულ ეფექტს იძლევა. Ხელისუფლებას არ აქვს ისეთი მანიპულირების საშუალება და პროპაგანდისტული გაფართოება. Ეს ის თვალში, მოდი დავა კონკრეტოთ. Გეტყვით, შედეგის თვალსაზრისით, შედეგის თვალსაზრისით. Იმიტომ რომ ხელისუფლება პრაქტიკულად წამოვიდა ჩვენს მიერ ამ ნაწილში შეთავაზებული წინადადებების ერთი ნაწილის დაკმაყოფილებაზე, მეორე ნაწილზე ის უარს ჯერ ვერ ამბობს, ამაში არც საერთაშორისო ექსპერტის დასკვნა მიეხმარა მათ, იმიტომ რომ მე მაგ ხელთ მაქვს სწორედ ეს დასკვნა, რომელშიც წერია, რომ საარჩევნო სიებდი საქართველოში, ჩვენი ოპოზიციის წინადადებები არის კომპლექსური, ძალიან კარგად ნაფიქრი, ტექნიკური კუთხით და მრავალი ფაქტორის გათვალისწინებით. Წინადადება ტექნიკურ დეტალებში ჩაღმავების გარეშე ანგარიშის ავტორს მიაჩნია, რომ ამ წინადადებების სამივე ძირითადი ასპექტი, დუბლირებების თავიდან აცილება, მონაცემთა ბაზის დაცულობა, იდენტიფიცირება, განხორციელებია წმინდა ტექნოლოგიური თვალსაზრისით. Ოღონდ ამას ჭირდება გარკვეული საპილოტო პროექტები. Მეორე, სხვადასხვა ქვეყნებში უკვე იყენებენ ამომრჩეველთა ელექტრონულ სიას, მაგალითად, რასაც ჩვენ თავაზობთ, არჩევნების დღეს. Ისინი არ მუშაობენ ქსელში და ძირითადად მიზნად აქვს დასახული საარჩევნო ბაზა და ასე შემდეგ. Ანუ საერთაშორისო ექსპერტიზაც ამბობს, რომ ჩვენი მოდელი არის კარგად დამუშავებული, ჩვენ ხელისუფლებას სწორედ ამას ვეუბნებით. Თუ ჩვენი მოდელი რაიმე მიზეზით არ მოგწონთ, მაშინ გვითხარით თქვენა მოდელს დავაზობთ. Პასუხი არ ჩვენს ჯერჯერობით, ხო ბატონო დავით, სწორედ ამაზეა საუბარი. Რატო ჭიანურდება და არ გაქვთ ეს ეჭვის საფუძვლებს არ გაძლევთ, რომ ამას ხელოვნურად აკეთებს ხელისუფლება? Იცით რა, როდესაც პასუხი არ აქვს ხელისუფლებას, ეს ერთი შემთხვევაა, და როდესაც ხელისუფლებას პასუხი აქვს და შეგნებულად იქეთ მიყავს საქმე, ეს მეორე შემთხვევაა. Მე გეტყვით რა შეა საქმე. Ჩვენ ხელისუფლებას უთხარით, რომ არც ერთ კონკრეტულ საკითხზე ჩვენ არ ვაპირებთ მათთან შეთანხმების ხელმოწერას თუ ხელის ჩამორთმევას, სანამ სრული სურათი არ იქნება ნათელი. აქ არის ამ საარჩევნო სისტემა ძალიან მნიშვნელოვანი თემა, მედია თავისუფლება ძალიან მნიშვნელოვანი თემა, საარჩევნო დავების განხილვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ასე შემდეგ. ჩვენ რვა პოლიტიკურმა პარტიამ თავიდანვე განვაცხადეთ, რომ ჩვენი წინადადებები ეს არ არის ულტიმატუმი,
Da, ჩვენ ასე არ ვსვამთ საკითხს, რომ ჩვენი 27-ვე თუ 29-ვე პუნქტიდან თუ ყველა არ იქნება გაზიარებული, ჩვენ მიგვაჩნია, რომ საარჩევნო გარემო არ შეიცვლება. ამიტომ ჩვენი ამოცანაა ახლა და სწორედ ამ ამოცანითაა ხელისუფლება პოლიტიკურად კუთხეში მიყენებული, რომ მან თავისი მოსაზრებები, ის კი არა ჩვენი რატომ არ ვარგან, რომ ეს არ უნდა, არამედ თვითონ როგორ წარმოუდგენი ამ თუ იმ საკითხის მოგვარება, უნდა გამოაცხადოს საჯაროდ. კი ბატონო, ეს ხო უნდა გამოეცხადებინა 9 თებერვალს ბატონო დავით, ანუ ამაზე საუბარი. ის ფაქტი ხელისუფლებას თებერვლის განმავლობაში აქვს ვადა ჩვენი შეთანხმებით, როდესაც ყველა საკითხზე უნდა გაგვცეს პასუხი. შესაბამისად ჩვენ დღეს უთხარით ძალიან კაფიოდ ამ პოზიციების დაფიქსირებას. Დაჭირდება ერთი შეკრება, ორი შეკრება, სამი შეკრება, ცხრა შეკრება. Თებერვლის განმავლობაში ეს პროცესი უნდა დასრულდეს. შესაბამისად, რატომ ვერ ამბობს ხელისუფლება პასუხებს? ჩემი აზრით, იმიტომ, რომ ხელისუფლება ერთი მხრივ არის იმ პოლიტიკური აუცილებლობის წინაშე, რომ მან სერიოზული ნაბიჯები უნდა გადადგას პოლიტიკური გარემოს გასაუმჯობესებლად და საარჩევნო გარემოს შესაძლებლად. ანუ დროის გაყვანა, ბატონ დავით, მეორე ვერსიას რატო არ უშევთ? მეორე ვერსიას ვუშვებ, მაგრამ ის დროის გაყვანა ვის სასარგებლოდ მუშაობს, ამაზეც ვფიქრობთ. იმიტომ რომ ხელისუფლებაში კონკრეტულად ამ თემებზე არის სერიოზული ასთა სხვადასხვაობა. ეს აშკარაა. ეს აშკარაა. და რაში გამოიხატება ეს არის? ეს არის პირველი შემთხვევა ჩვენ ხელისუფლებასთან საარჩევნო თემებზე დიალოგის პროცესში, მანამდე ყოფილა სხვადასხვა არჩევნების წინ. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ ვერ ვხედავთ არის გრძნობა, არ ჩანს ის, რომ ხელისუფლებას ჩამოყალიბებული აქვს პოზიცია და აქეთ მიყავს საქმე. ძალიან ხო, ეს არის ძალიან სერიოზული. ეს რაში გამოიხატება ის, რომ არ არის ერთულოვნება გუნდში? მე ამაზე მეც ახლა ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე მინდა შედეგი, ამ პროცესიდან შედეგი. მე ვთქვი ის, რაც მე მგონი საკმარისად მრავლის მეტყველია და საკმარისად გასაგებია. ანუ თქვენ გულისხმობთ ამ, როცა ამბობთ, რომ იცით, რომ არ არის ამ საკითხთან დაკავშირებით ერთსულოვნება, არის ჯგუფი, რომელიც უფრო მეტი დათმობის მომხრე, არის ჯგუფი, რომელიც არ არის მეტი დათმობის მომხრე. სურათი ესე შეიძლება წარმოვიდგინოთ. მე არ გეკითხებით, ვინ ვისი მომხრე. ერთია მეტი და ნაკლები, მეორეა ესა თუ ის ჯგუფი ამა თუ იმ დათმობის პოლიტიკურ წონას როგორ აფასებს. იმიტომ რომ ხელისუფლებისთვის დღემდე აუცილებელ წინაპირობად საარჩევნო მარათონში ჩართვის იყო ის, რომ მათ უნდა ქონოდათ გარანტირებულად 2/3 პარლამენტში. მოგეხსენებათ, წარსულში საარჩევნო სისტემით თუ სხვა თემებით ეს ამოცანა ქონდათ დასახული. ამასობაში ხელისუფლებაშიც ბევრს კარგად ესმის, რომ თუ ამ ეტაპზეც ხელისუფლება ამ ამოცანას დაისახავს მიზნად, რომ საარჩევნო სისტემით, რეგისტრაციით, ადმინისტრაციით და ყველაფერი ამ ფაქტორთა ერთობლიობით მათ უნდა ჰქონდეთ მომავალ არჩევნებში 2/3 გარანტირებული უმრავლესობა, თუ ამას შეეცდება, სხვა სიტყვასაც ვიტყვა, თუ ამას შეეპოტინება, მაშინ შესაძლოა დაკარგოს ყველაფერი. ეს ხელისუფლება ძალაუფლება, იმიტომ რომ ამ ტიპის არჩევნებით 2/3 პარლამენტის უზრუნველყოფაზე არ იქნება თანახმა არც ქართველი ხალხი, არც ქართული ოპოზიცია, არც საერთაშორისო საზოგადოება და ეს შეუძლებელი ამოცანაა. ეხლა ამიტომ ეს ძალიან სერიოზული თემაა. ამისთვის მზაობა არსებობს, თუნდაც ქვეყნის შიგნით, რომ ამას არ შეეგუოს. ჩვენ ძალიან ბევრი რამე ვნახეთ 2011 წლის დასაწყისში, პროტესტები, პროტესტის გულისხმობ, რომელიც გამოიხატა ვეტერანების აქციასთან დაკავშირებით. ხელისუფლება, რომელიც ტკიცეთ ამჟღავნებს თავის პოზიციას კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც შეუვალია ამ საკითხებზე. მე არ ვიცი როგორ წავა დათმობაზე, მე მაინტერესებს თქვენი აზრი ამაზე. მე მგონი ქართველი ტელემაყურებელი, ამორჩეველი ჟურნალისტები, პოლიტიკოსები საკმარისად გავიწაფეთ იმაში, რომ გავარკვიოთ ხოლმე, როდის რა პროცესია ქვეყანაში და გეტყვით, რაშია საქმე. ჩემი ძალიან ღრმა რწმენით, სახელისუფლებო მონოპოლისტური სისტემა, რომელსაც აქვს მონოპოლია პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე, საინფორმაციო საშუალებებზე, იმყოფება თვით ლიკვიდაციის რეჟიმში. სისტემებს ახასიათებთ, ეს სისტემა გამართულია ის თვით გაჯანსაღებაზე ფიქრობს და თვით გაჯანსაღებას უზრუნველყოფს და არის სისტემა, რომელიც მახინჯია და თვით ლიკვიდაციაზე სკენ მიყავს თავისი თავი. ეს უშუალოდ არის დაკავშირებული სწორედ იმ თემასთან, რომელიც თქვენი შემდგები სხვა ბლოკის თემაა, მიხეილ სააკაშვილის ბედი და მომავალი ამ ქვეყანაში. მიხეილ სააკაშვილის დარჩენა ხელისუფლებაში, ეს არის პრინციპულად შეუძლებელი ამოცანა. რატო? იმიტომ, რომ ამ საკითხს ვერ უზრუნველყოფს საზოგადოებრივი, შიდა სახელისუფლებო და საერთაშორისო განწყობები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ხელისუფლების შიგნით ძალიან ბევრს ესმის, რომ თუ მათ უნდათ ხელისუფლების შენარჩუნება, მათ უნდა მოახერხონ ის,
რომ ისე წაიყვანონ პროცესები, რომ სააკაშვილის გარეშეც შეძლონ ხელისუფლებაში დარჩენა. მაგრამ სააკაშვილი აცხადებს ღია, ბატონ დავით, რომ ის ფიქრობს პრემიერ-მინისტრობაზე, ის ფიქრობს მომავალში მთავრობაში დარჩეს თუ არა. და რაღა ეს სიტყვები გჯერათ ყველაზე მეტად სააკაშვილის, რასაც სხვა ლაპარაკობს, იმისი გჯერათ, ამ თქვენ ან მე უნდა ვიცხოვრო, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში? მე გირჩევდი თქვენს და ყველას, რომ ეს არ დავიჯეროთ. იმიტომ რომ სააკაშვილი არის იმ აუცილებლობის წინაშე, რომ ეს იძახოს ბოლო მომენტამდე. ცოტა რთული დასაჯერებელია, რომ ადამიანს სურდეს პირველობის და ამ შემთხვევაში ძალაუფლების დაკარგვა. თქვენ რომ მირჩევთ, რომ არ დავიჯერო ამ შემთხვევაში ეს სიტყვები. ცოტა რთული წარმოსადგენია. მას რა სურს ეს სხვა თემაა. მას კონკრეტულად სურს არამარტო საქართველოს, არამედ მთელი მსოფლიოს დირექტორობა. არ იქნებოდა წინააღმდეგი ხვალ რომ დაგვენიშნა მსოფლიოს პრეზიდენტად. ან კიდე რაღაცა სამყაროს პრეზიდენტად. მას რა სურს ეს ერთი თემაა. Mas resurs ეს მენაკლებად მაინტერესებს. Მე ის მაინტერესებს მას რა შეუძლია. მას ეს არ შეუძლია და ამაუცილებლობის წინაშე რატომ გას მას ხელისუფლებაში დარჩენა არ შეუძლია, მაგრამ ის არის ძალიან მძიმე ვითარებაში. Თუ ის ხვალ იტყვის რომ მე აღარ ვიქნები ხელისუფლებაში. როგორ გონიათ რა მოხდება ხვალ? ხვალ მოხდება ის რომ ზეგ მივიღებთ შიდა სახელისუფლებო ძალიან მძიმე დაპირისპირებას. Ეს არის სერიოზული საფრთხე. ამიტომ ჩვენ რესპუბლიკელები მომავალი კვირიდან ძალიან სერიოზულ ინიციატივებით გამოვალთ იმისთვის, რომ სააკაშვილის ხელისუფლებიდან წასვლა და მართველ გუნდში მოსალოდნელი პრობლემები არ იქცეს სახელმწიფო კოლაფსად. Საჭიროა ძალიან სერიოზული ამბები. ამის ნიშნებს თქვენ ხედავთ? რა თქმა უნდა, ვხედავ. შეხედეთ სოციალურ გარემოს, რითია გამოწვეული დღევანდელი მძიმე მდგომარეობა. ეს არის იმ მონოპოლისტური სტრუქტურების ბრალი და ელიტარული კორუფციის ბრალი, რომელიც არის ქვეყნის მართველობის ქვაკუთხედი. კი ბატონო, მაგრამ ბატონ დავით, ხელისუფლების შიგნით მუდმივად ორ ბანაკად დაყოფაზე და გახლეჩვაზე მუდმივად არის საუბარი. ორი რომ იყოს, გადარჩებოდა. მრავალ ბანაკად დაყოფაზეა საუბარი? დიახ. და ამის რეალური საფრთხე არსებობს დღესდღეობით. სააკაშვილის გარეშე, სააკაშვილის გარდა ამ გუნდს არაფერი არ აერთიანებს. გარეგნულად ეს ნიშნები არ შეიმჩნევა ბატონო. უკაცრავად დამტოვეთ უფლება, რომ მე ეს შევნიშნო, თუ თქვენ ვერ ხედავთ. ხო, შეიძლება. კარგი, ანუ უბრალოდ ჩვენს გვაინტერესებს, სად შეიძლება შევამჩნიოთ ეს ნიშნები? აქედან გამომდინარე გვაინტერესებს. ეს ნიშნები იგზნობა. ხომ არ იტყუებს ოპოზიცია თავს? აი ამაზეა საუბარი, ამ გარეგნული ნიშნებით. აი იმით, რომ შეიძლება შიგნით რაღაც დააყოფა მოხდეს ბანაკებად. ოპოზიცია მაშინ იტყუებს ხოლმე თავს, როდესაც აცხადებს რომ ზეგ ან 17 თებერვალს ან თუ არა მაშინ და 25 მარტს წავალ და ხელისუფლებას შევცვლი. აი მაშინ იტყუებს თავს ოპოზიციას და სამწუხაროდ ხალხიც. ამიტომ თუ ვართ პოლიტიკური პროცესების ან მონაწილე, ან თვალყურის მდევნებელი, ან ანალიტიკოსი, უნდა ჩავხედოთ ამ მოვლენებს. ხელისუფლება დღეს, ასე ვთქვათ, მოგონილი სიმშვიდით აცხადებს, რომ ტუნისში და ეგვიპტეში რა ხდება, ეს რა ამას რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის? ეს ხო ჩვენთვის? ეს ხო ჩვენთვის 2003 წელს გავლილი ეტაპია. ეს არის შეგნებულად გარეთ გამოვლენილი სიმშვიდე, იმიტომ რომ ის რაც 2003 წელს საქართველოში მოხდა და რაც დღეს ტუნისში და ეგვიპტეში ხდება, ეს არ არის სახადი. ხო არის ხოლმე, ხო, კონდა თუ არა ჩუტყვავილა და აღარ შეგეყრებათ. ეს ასე არ არის. პირიქით, საქართველოში ამ ტიპის მოვლენები სახადი კი არისო, რომელიც მოიხადეთ და წავიდა. არამედ ეს იყო პრეცედენტი, რომელიც მოხდა ამ ქვეყანაში თან არაერთხელ. და ამ პრეცედენტის განმეორების სერიოზული საფრთხე არსებობს იმ პირობებში, როდესაც ხელისუფლება ვეღარ ახერხებს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის პირველადი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას. რატომ ვერ ახერხებს? იმიტომ რომ მის მიერვე შექმნილი სისტემა, რომელიც ქმნის მონოპოლიებს სხვადასხვა სფეროში, საწვავი, მედიკამენტები, სადაზღვევო სისტემა, კომუნალური მომსახურების სისტემა, ტრანსპორტის სისტემა, სადაც ელიტარული კორუფციითაა გამოხრული მთელი ეს მართვის სისტემა და რაც უზრუნველყოფს იმას, რომ მოსახლეობის ყველაზე უფრო ღატაკი და გაჭირვებული მოსახლეობის ჯიბიდან იმაზე გაცილებით მეტი თანხები ამოიქაჩება, ვიდრე შევარდნაძის ქუჩის კორუფციის პირობებში და გადადინება უკვე ოფიციალურად დადგენილი ა გაათმაგებული ტარიფების ფასების დასაშენებლად. რეიტინგები არაფერს ნიშნავს, ჩვენ რო კორუფცია ქვეყანაში დამარცხებულია. ამაში ეს სწორედ საქმე. პირველ ადგილზე ვარ ყველა ნიშნულის დამაჩვენებლების მიხედვით. ელიტარული კორუფციის თემა, ეს არის სრულიად სხვა თემა. ქუჩაში რომ მოქალაქეს ავტოინსპექტორი აღარ ართმევს ფულს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ავტოინსპექტორის ძალიან დიდი ხელმძღვანელები არ მონაწილეობენ თუნდაც ისეთი საკითხების გადაწყვეტაში, როგორც ხო თბილწყანალის პრივატიზაციის პროცესი. ამ თემაზე ორშაბათიდან რესპუბლიკელები ვიწყებთ სერიალს, იმიტომ რომ მივხვდით იმისა, რომ პარასკევსა ბოლო სასამართლო და მოსამართლე არ იძლევა იმ დოკუმენტებს,
Romelic, practicul a ceajarul, da, cu la perioada. Mama va zice, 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 opoziția a schadeps rom, is maximal ura ce e steba, e se tocat, samo i-o aneshele supleba, data mobaze. Me orietas atic elis, amave formatis, amave sahis formatis, mula para ca pe mahsen deba, tu i-o martolobi sa arceone, tada ca și rebit, roțet meri sa arceone, cargol barier zei, odava. Mașin, opoziția vermi, ois, rasat. Ithovda da rat surda. Verhedat anu, igrutunul batura, imi se așa și șrobarum, analogiuri scenarii, tipic, au scăli suplebat, trevandeli mula pareche, bați kine gamam din ero. Trei sunt da copile cu magali, tat scăli suplebis proiecte, scrate berual sunt da gaiți, nu, opoziție, tu scăli suplebat, sta. Anu, a kine gamam din ero mai interesant. Tkven, homar picroptrom, igive gzasi meurep, scăli suplebat, rogorces, orieta satels, orieta satels, tkven, argamo, hodi, tamo, orieta satels, orieta satels, orieta satels, orieta satels, orieta satels, Me arminda mosahleobas, ragața gadacar bebuli, dapire bebigalce, ta neutral, garantire bula, ce un helcibab ragațe. Ce un stilop, hmela pers, romi acțiot maximums. Schovreba, maciorist politica. Am credotida, am formulita story, mi-i s-o armate bas mi-i acțiot. Ce un stilop, maximums, romi acțiot, maximalul armate bas. Getul trașe stilop. Tu s-o privigan schovreba, mașini de format sa dat, greu de format choris. Magalitat. Cristian Democratul, odraoba, mașini. Iho, s-o am hares. Anu, tavis, concretul, amuțanebs, asrulebs, da, imagidaze. Da, nu, mă scot, am zis. Rogorț, armuiet, ginamas, politicuri, procese, garantare. Magalit, ge ubnebit. Zalian, beuri, politicuri, zale, eronul, porumi, conservativul, partia, da, schobi. Sul armonațiile obnene, în procese. Mașina, alianța și șemovali, sami politicuri, subiecti, am concretul, să zicem, meraze ce mi-i zile, guisa obroda, razăți asuhi gacet, chitoaze, mașina, srato, vermi vacet. Vihavit, garantire bun, uțire sobași. Dres vitareba schoare, dres politicul zalta, sacmaut seriozul, mi-a spasit masarul ihvarda, vocala chema gasajon, zalebi, ca ertia nebulia im roa politicul ipartii spormaci, romlis, azris, ca utvali sineblat, rame, intipis, mozraobe, sacheli suplemam, gana horciela, ait cu enumax se ne tim formatis dros, ver ca aketeps. Deci, zalien seriozul, Zalian seriozul Berget. Dar mă gândeam că e. Da, upirspirite, da, am să-ți fac și opoziție, simbraule, și romelice am mulat parcă să-ți magizez. Sidilir, e ca zala opoziția sa, aux, pe tot, da, mi va da obe, nema zero opoziția sa, am să-ți fac și zala ara. A visa zala? Heli suplebas. Vina heli supleba. Național Mozdraoba? Național Mozdraoba, gamovides, asetuise, asetuise, mi-ar om srulat samartlienda, tau și spalar ce unuși. Da, gaegi bros. Opozițiul partidei este un alt vishel și adzala. Am spus că Alu, Ari, aparatul rătăm cu care rogor xnit impactul s-a dres maestru este și gădis. Ritic xnit amas. Titoli ce întâganis, brutoli și degeți, spălăpeli cu care rogor tăgniște. Sora tămas ieșe cu. Ce ne maestru tău își plebazi agar sau bă. Rogor ara. Sau bă timaze, ce ne rogor gheme biga. Es zalem niște lovani. Am tipis tău își plebazi, moi poți bă brutolit. Da, im brutolas, ce degi mocoa. Amitu, am brutolas, ce degi mocoa. Da, nihilisturi, ganscho bebi. Arapele ar șeit suleba, ar ce nebit arapele ar mohteba. Halchi ar orga, halchi ar șesat suleli. Esari, dam hupeli, am cuernistuis, cuen, Republica Lebi, dispartie virom lebiți. Am procesi. Bolom de vibzolem. Maximul urșe. Nu credeau de misa, apa să fie de la Helisuclebis Hritan, trebuie să fie. Nu credeau de misa. Dar cum au dat Helisuclebis? Helisuclebis arța mă uida, im dat mă uida, zero mă zeda, tu cuen, sit het, ca te Helisuclebis arța mă uida. Im sakmaris datmobebze, romelic, ჩვენი აზრით, უზრუნველყოფს, სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარებისთვის გარემოს, აი ამაზე ახლა ვიპირდებით, დამიძახეთ მოვალ და ვისაუბროთ. Კარგით, მე ვიღებ ამ პირობას, ჩვენი დრო, ჩვენ საეთერო დრო თქვენთან საუბრის ამოიწურა და მე იმეც ვიტოვებ, რომ თუკი თქვენ არ დაგაკმაყოფილებთ ხელისუფლების პასუხი თებერვლის ბოლოს, იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ამაზე ისაუბრებთ, არა მარტო ამ გადაცემაში, არამედ დებატშიც მიიღებთ მონაწილეობას. დავით უსუფაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. Stumare, madlul pe toată lumea, mi-a zis, romi, ca uciunica, da, ce mi-a stumare, ca da, ce mi-a și reclamă, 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 mi-a stumare, ca da, ce mi-a și reclam